ხმა ჯვარის მონასტრის ბინდში. დამამხობელ მან მე საწუთ რომ დამამხო თამარ. დიდება ღვთის მადლს ჩემ შჭირს წამლით არ ეწამლება. გასრულდა ჩემი უდაბური სულის წამება. გასრულდა ჩემი ხეტიალი რამალდა რამა. მეფეო ჩემო, ზევო ჩემო ხმელთა გამთობო, ვაიცრუ სოფელს, აღარც მეფე, აღარც მნათობო, არღარა შევტრფი, არას ვეძებ, არას მოველი, დავთმე სოფელი, აქ აღსრულდი შენზე დმგლოველი, გამომეღვიძა და სიზმარი იყო ყოველი. Холод мас марадс, гмерц ваведреб самарис карад, ჩვენს მართალ მამულს, მის კლდეთა გმას, მის წყალთა დენას, ეს ლოცვა ჩემი, ათას წლებში, ფარვიდეს ფარად, მის უკუდავ მთაბარს, უკუდავ მაჯარს, მის უკუდავ დენას.